გადავაგრძელოთ ბიზნეს კურიერს. Ჯერ კიდევ გასულ შაბათს განათლების მინისტრის მრჩეველი გვარწმუნებდა, რომ სასკოლო წიგნებისთვის სტამბის შესარჩევად კონკურსი შედგებოდა. თუმცა ირკვევა, რომ როდესაც ამას ამბობდა, ფავორიტის სტამბები უკვე შერჩეულიყო, მათ შორის ერთი ასეთი დასახელებით სწორედ ფავორიტი. Absolutely, ნებისმიერი პროცესი, რასაც ამიმართულებით სახელმწიფო და სამინისტრო გაატარებს, იქ თემა ღიაა საჭირო. რამდენი სტამბაც არის საქართველოში, რომელიცაც შეუძლია წარმოადგინოს ის დოკუმენტალურად მათი საშუალებები და რომ რეალურად შეძლებენ მოემსახურონ ამ პროექტს? კი ბატონო, მათთან ყველასთან თანაბარ პირობებში, თანაბარ ფასში გაფორმდება ხელშეკრულება. განათლების მინისტრის ინიციატივით 4 სტამბა მარტის ბოლოს ერთ სუბიექტად გაერთიანდა და მთლიან შეკვეთას ამ ფორმით შეასრულებენ. ამათგან ერთს, კერძოდ 24 საათის სტამბას წინამთავრობასთან კორუფციულ გარიგებაში ამხელდნენ, მეორე სეზანი კი მაშინ ოპოზიციის მხარდამჭერი იყო დღეს ხელისუფლების. განათლების მინისტრმა ამ თემაზე ჩვენ ექსკლუზიური ინტერვიუ მოგცა, თუმცა აქამდე გამომცემელთა პროტესტს ის დუმილით პასუხობდა. მოლაპარაკება მიმდინარეობდა ყველა სტამბასთან, მიმდინარეობდა ყველა გამომცემელთან. არანაირი, ასე ვთქვათ, დამალული პროცესი ეს არისო. შეირჩა რამდენადაც ვიცი 4 თუ 5 სტამბა, რომელსაც ჯამურად აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ამ დიდ შეკვეთას საქართველოსთვის, საქართველოს ბაზისთვის პრინციპში პრეცედენტო შეკვეთას აუწყოს, უბრალოდ განახორციელოს ეს შეკვეთა. ან ტენდერი არაფერი მსგავსი არ ჩატარებულა. ხო, ეს მხოლოდ სიტყვიერ მოლაპარაკება. არა, ეს იყო ფასთა მოკვლევა, რომელსაც ჩვენ ვიკვლევდით დასაწყისიდანვე. ხუთი თვის წინ დავიწყეთ ფასთა მოკვლევა, რა ჯდება ეს პროდუქტი. და აგრეთვე მოკვლევა სტამბების შესაძლებლობების. იმისთვის რომ ადამიანთან ბუნებრივია აწარმო მოლაპარაკება, შენ უნდა იცოდე რა ღირს პროდუქტი. ჩვენ ინფორმაცია გვქონდა მხოლოდ იმის შესახებ, რა ფასში იყიდება პროდუქტი. მაგრამ რა ღირს პროდუქტი, რა ღირს პროდუქტის ცალკეული კომპონენტები, ამის თაობაზე აი ამ ხუთი თვის განმავლობაში ვაყალიბებდით აზრს. ამ თემაზე საუბარში ახლა კახმეგ კუდავა, გამომცემლობა ინტელექტის დამფუძნებელი, შემოგვიერთდება. მოგესალმებით. წინა გადაცემაში მინისტრის მრჩეველმა ბრძანა, რომ სტამბები ღია კონკურსის წესით შეირჩეოდა და აღმოჩნდა, რომ არც თამარ ლებანიძემ, დიოგენეს გამომცემლობიდან, რომელიც ჩვენი მეორე სტუმარი იყო, არ იცოდა, რომ სტამბები უკვე ორი კვირის წინ იყო შერჩეული. თქვენ გაქვთ სტამბაც, ადასტურებს თუ არა, რომ თქვენ მაინც შემოგთავაზეს ახალი პირობებით წიგნების დაბეჭდა? სასკოლო სახელმძღვანელოების ბიზნესში არსებულ გამომცემლობათა შორის ხუთ გამომცემლობას აქვს თავის საკუთარი სტამბა, მათ შორის ჩვენც. არც ერთ ამ გამომცემლობის სტამბისთვის შემოთავაზება საერთოდ არ ყოფილა და არც განხილულა ეს საკითხი. ანუ თქვენთვის სიურპრიზი იყო ის ამბავი, რომ ეს 4 სტამბა გაერთიანეს და ამზადებენ იმისთვის, რომ უბრალოდ გაამზადეს იმისთვის, რომ ეს შეკვეთა შეასრულონ? სიურპრიზი ნამდვილად არ ყოფილა, რომ არ ყოფილა, იმიტომ რომ ჩვენ ამის შესახებ ჯერ კიდევ იანვრის თვიდან გვესმოდა კულუარული ინფორმაცია. არა, რომ ეს სტამბები შეარჩიეს კონკრეტული. რა თქმა უნდა, სიურპრიზია, იმიტომ რომ ტენდერი არ ჩატარებულა, ჩვენთვის არავის არ უკითხავთ და ჩვენი კუთვნილი წიგნების დაბეჭდის. რომ ეკითხათ, ლარი და 80 ის პირობა, რომელიც დაუდო განათლების სამინისტრომ დამკვეთმა სტამბებს. თქვენ აწევდით ამ ტვირთს, ანუ ამ ფასად დაბეჭდავდით წიგნებს, რომ შემოეთავაზებინა? არის წიგნები, რომელიც ეტევა ლარს და 80-ში, მაგრამ არის წიგნები, რომლებიც 5 ლარშიც ვერ ჩაეტევა. ანუ ის სტამბები, რომელმაც ეს თქვათ შეკვეთა აიღეს თუ აიღებენ, თქვენ ფიქრობთ, რომ დემპინგურ ფასად მუშაობენ? თუ მათ ისეთი ტექნიკა აქვს, რომ ჩემი საკუთარი აზრია, რომ ისინი ჩვენზე უფრო უარეს მდგომარეობაში არიან. ისინი იძულებით შეკვეთას ღებულობენ ჩემის აზრით. და მე არა მაქვს იმის გარანტია, ჩვენ საუბრობდით, კერძო საუბრებში, რომ განათლების სამინისტრო მათ ამ თანხას სრულად გადაუხდის. აი ლარი და 80 თქვენ ძალიან თუ ზოგიერთი სახელმძღვანელო ჩაეტყა. აი როგორი სახელმძღვანელო ეს? დამატებითი სავარჯიშოების რეული რო არის? ვთქვათ რეულები, ვთქვათ ისეთი სახელმძღვანელოები, რომელთა მოცულობა არის, ვთქვათ, 100 გვერდამდე და ასე შემდეგ. მოცულობის მიხედვით. გასაგებია. მეორე საკითხია, რომ გამომცემლობებს უკვე აქვთ, მათ შორის თქვენს დაბეჭდილი ჯამში 2 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სახელმძღვანელოები და ახლა მათი გადაყრა მოუწევთ, რადგან გამომცემელთა ინფორმაციით სახელმძღვანელოები უკვე ახალი ყდით შერჩეულ სტამბებში იბეჭდება, რომ მათი პროდუქტი ჩაანაცვლოს. მოსვენოთ ამ საკითხზე ჯერ მინისტრს და შემდეგ გამომცემლის აზრიც მოვისმინოთ თქვენგან. რამდენად მართებულად მიგაჩნიათ, რომ უკვე დაბეჭდილი წიგნები უნდა დაიბეჭდოს ხელმეორედ? არავის მათთვის არ დაუვალები, არამც თუ ჩვენ წინა ხელისუფლებასაც არ დაუვალებია, რომ ნამატი ბეჭდონ. ეს იყო მათი ბიზნესგან.
მიმდინარეობს მოლაპარაკება ამ წიგნების ფასთან დაკავშირებით და იმედია ისინი გაიაზრებენ ვითარებას შესაბამისად. ეგ ერთი მომენტი, მეორე მათთვის არის კერძო სკოლები, რომ გაყიდონეს წიგნები, მათთვის არის ის ბაზარი კიდე, სადაც წიგნები იქნება დახეული და აუცილებლად ბავშვმა წლის ბოლოს წიგნი უნდა ჩააბაროს, ეს ბაზარიც მათთვის არის. გამომცემლები ამბობენ, რომ მათი ინტერესები არ იქნა გათვალისწინებული. რამდენად დაცული იქნება ავტორთა ინტერესები? ჩვენ დავყავით პროდუქტი კომპონენტებად და თითოეულ კომპონენტში ფასთა წარმოქმნის ცალკე კვლევა გავაკეთეთ. ამ ეტაპზე ჩვენ გამოვყავით სასტამბო ფასი, ამ სასტამბო ფასზე ვიმუშავეთ და ვიმუშავეთ ამ სასტამბო ფასის კონსოლიდირებაზე და დაგდებაზე, როგორც გააკეთებდა ნებისმიერი ბიზნესმენი, რომელიც ფულს უფრთხილდება. ახლა ცალკე წავალთ უკვე ავტორებთან მუშაობაზე, რომ მათ არსებული სახელმძღვანელოები დახვეწო და ამათში ცალკე ავტორებს გადაუხდით ფულს და მერე უკვე შემდეგი ეტაპი იქნება ისევ გამომცემლებთან მუშაობა, რომ მათ დახვეწილი პროდუქტის დაკაბადონება და მაკეტად წარმოდგენა გააკეთონ. და ყველა ამ ცალკე ნაწილში მოხდება ცალკე ფას წარმოქმნა. ჩვენ ვართ შემსყიდველები ამ მომენტში. ბუნებრივია შესყიდვის პროცესში ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად დაბალი ფასს მივაღწიოთ. ბატონო კახმეგ, თქვენ ფაქტობრივად გაქვთ ორი არჩევანი. ერთი, რომ აი ეს დაბეჭდილი წიგნები გადაყაროთ, რადგან მათ არავინ მოითხოვს, ან მეორე, შესთავაზოთ ამ შერჩეულ სტამბებს იყიდონ რაღაც ფასად, ვთქვათ ნახევარ ფასად, 90 თეთრად და აღარ მოუწევთ დაბეჭდა. არის თუ იყო თუ არა მათგან აი ესეთი შემოთავაზება, რომ ჩვენ მოგვეცით, ნუ გადაყრით და ბარემ ყველა მაყოფილი დარჩება. პირველ რიგში დავაზუსტებ მინდა, თქვენ ბრძანეთ 2 მილიონი ლარის წიგნი, არა, 2 მილიონი ეგზემპლარი წიგნი დევს საწყობებში, 2 მილიონი ეგზემპლარი. აჰა. ანუ პრობლემა განათლების ხვილი მასშტაბისა. განათლების სამინისტრო ბეჭდავს 4 მილიონ ეგზემპლარს. აქედან 2 მილიონი წიგნი ჩვენი დარჩება თუ განათლების სამინისტროს დაბეჭდილი წიგნები დარჩება, აღმოჩნდება ჭარბი, ასე რომ ვთქვათ. მე მიყვირს რატო მაგეთებს. ხო და აღარ დაბეჭდავენ ის სტამბები და თქვა თქვენგან მაინც გადასაყრელი თუ გაგიხდათ, თქვენგან იყიდიათ ნახევარ ფასად ან ლარად. მე მას მომცემ მე პატარა არითმეტიკულ ამოცანას განვიხილავ, რომელსაც მინდა რომ მინისტრმაც მიაქციოს ყურადღება. განათლების სამინისტროს დავალებით ის შერჩეული სტამბები ბეჭდავენ ამ წიგნებს საშუალოდ ლარ და 80 თეთრად. დიახ. სტამბა დევს თავის მოგებას, რა თქმა უნდა, ამ პროდუქციაში. და ისინი თხოვენ, განათლების სამინისტროს თხოვს სტამბებს, რომ მოილაპარაკეთ გამომცემლობებთან, რომ ნაშთები შეისყიდოთ. კი ბატონო, დავიწყოთ მოლაპარაკება. ანუ ესეთი სქემა განიხილება, დიახ. დაუშვათ, ჯერ არც დაწყებულა ამაზე ფიქრი, მაგრამ ნახავთ თქვენ რა კაბალური ვითარებაში აღმოჩნდებით. დაუშვათ, სტამბა დევს მინიმუმ 30 თეთრ მოგებას აი ამ პროდუქციაში. მაშინ გამოვიდა ლარ ნახევრად უნდა მივყიდოთ ჩვენ მათ ეს ჩვენი პროდუქტი. დაუშვათ, დავთანხმდით ჩვენ ამ ლარ და 50000-ზე ამ კაბალურზე. ჩვენი ამ წიგნების თვითღირებულება უკვე დაბეჭდილი წიგნების არსებობს და არის 6 ლარი. ჩვენ ხომ არა გვაქვს უფლება გავყიდოთ წიგნი თვითღირებულებაზე ნაკლებად. მაგრამ უნდა დავიბეგროთ იმ 6 ლარიდან. 6 ლარის 15% მოგების გადასახადი გახლავთ 6-ჯერ 15 არის 80 თეთრი. თუ 90 80. ლარი და 50-ს გამოვაკლოთ 80, რა დარჩება? თუ 90 გამოვაკლოთ, დარჩება 60 თეთრი. 60 თეთრად რო ჩვენ ეს გავცეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ მაკულატურა 20 თეთრად იბარეს ამ წიგნს საშუალოდ რო ვთქვა. ისე იგი მაკულატურაზე 3-ჯერ უფრო მეტ ფასად უნდა გავცეთ ეს წიგნები. ანუ თქვენი დასაფარი იქნება კიდევ დამატებით თანხა, რომ ეს სქემა ამუშავდეს. რას აპირებთ მაშინ? რას ვაპირებთ? მიმდინარეობს მოლაპარაკება ჩვენს ავტორებთან და ჩვენი საერთო აზრია, მე ვამბობ ჩვენი გამომცემლობის შესახებ ამ შემთხვევაში, შეიძლება ჩვენ ეს წიგნები უკვე დავარიგოთ. მაშინ განათლების სამინისტროს დარჩება ის წიგნები დაბეჭდილი და ჭარბი პროდუქცია იქნება. რატომ ხარჯავენ ისინი სახელმწიფო ბიუჯეტს ასე უყურადღებოდ, ასე ზალდატანებით ჩვენს მიმართ და რატომ აქვს ჩვენს მიმართ აგრესია, ჩემთვის გაუგებარია დღეს. და არ შეგატანინებენ ამ წიგნებს სკოლებში? რატომ? ეს არის ჩვენს კერძო საკუთრება. არა, მესმის, მაგრამ თქვენ ხართ თქვათ გარეშე კერძო პირის სკოლაში, ყოველას ვისაც თავის პროდუქციის შეტანა უნდა ვერ შეიტანოს. ჩვენ საჩუქარია. ჩვენ მოვნახავთ მის ფორმებს, ისე რომ
მოსავლებს ერთი კი არა ორი წიგნი გაუჩნდება და ეს მიესალმება ალბათ ამას განათლების სამინისტროს წარწმეული წიგნების ხარჯზე. აგრეთვე მინდა კითხოთ, რატო გიჯდებოდათ 6 ლარი თქვენ წიგნის ბეჭდვა თუ აიხლა შესაძლებელია ეს ლარი და 80-სადაც მოხდეს. Ну კიდევ 25 თეთრი ემატება თქვენთვის გადასახდელი თანხა ინტელექტუალური საკუთრების, ხო? Ну 2 ლარი ვთქვათ. 2 ლარსა და 6 ლარს შორის სამჯერ მეტი განსხვავება და პლუს თქვენ 10 ლარად თუ რეალიზაციას აკეთებდით, გამოდის რომ 40% თუ მეტი არა გრჩებოდათ თავის მოგების სახით. ძალიან მარტივი არითმეტიკული ემოცია. 10 ლარიდან 2 ლარი ეკუთვნის როგორც წესი დისტრიბუტორებს, რომ წიგნი მივიდეს მესტიაში, მივიდეს ყაზბეგში და ასე შემდეგ შორეულ რაიონებში. დარჩა 8 ლარი, თქვა მაქსიმალურ ფასზე მაქვს მესაუბარი. 8 ლარიდან გამომცემლობა უხდის 2 ლარს ჰონორარს ავტორებს. აქედან ამ 2 ლარიდან 40 თეთრი ეკუთვნის სახელმწიფოს საშემოსავლო გადასახადის სახით. დღევანდელი სქემის მიხედვით კი ჩვენ ვიანგარიშეთ მინისტრი რო ამბობს, რომ გამომცემლობებს ჩვენ ვაძლევთ 1 მილიონ ლარს. კარგად ჟღერს არა, 1 მილიონი ლარი. ჯერ ერთი აქ უნდა იქნეს დაზუსტებული. 1 მილიონს უხდიან არა 1 გამომცემლობას, არამედ 20 გამომცემლობას. ხო, გასაგებია, დიახ. ჯამურ ციფრზეა საუბარი. 1 წიგში ისინი ხდიან 25 თეთრს. მაშინ ავტორის ჰონორარი ამ შემთხვევაში რო მარტივი არითმეტიკი თუ ვიანგარიშოთ, გამოდის 4 თეთრი. იმ სახელმძღვანელოს, რომელსაც აქვს 4 ავტორი, 1 წიგში, 1 სახელმძღვანელოში ერთი ავტორი იღებს 1 თეთრს. ეს არის დამცინავი, დასაცინი ფაქტი. როგორ შეიძლება რომ წიგნის თვითღირებულება განისაზღვროს ხოლმე ქაღალდით, სასტამბო ღირებულებით. წიგნის ღირებულებაში უდიდესი როლი მიუძღვის ავტორს. ეს წიგნი უნდა თუ არ უნდა ვინმეს როგორ წიგნა წარმოიდგინოს, ეს არის დაწერილი ავტორის მიერ, მისი ინტელექტუალური შრომა. კეთილი, მე ვიცი რომ თქვენ სარჩელი შეიტანეთ გუშინ ეს ინფორმაცია გავრცელდა სასამართლოში, თუ კი ვერ გაიმარჯვეთ და ვერ შემოაბრუნეთ ვითარება. რას უნდა ველოდოთ? ანუ თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ ზოგადად ინდუსტრიას? რას ნახავთ? დაიხურება სტამბები, ეს გამომცემლობები? როგორი სტამბებსა და როგორი ასევე გამომცემლობებს ემოქრება დიდი საფრთხე. ერთი საფრთხე უკვე სახეზე გვაქვს. 5 გამომცემლობის 5 სტამბა უკვე დახურულია. დაახლოებით 200 თანამშრომელი იმყოფება უხელფასო შეგულებაში. გამომცემლობების ნაწილი, რომელთა ბიზნესში სახელმძღვანელოების დიდი წილია, წელს დაიხურება. 1-2 წელი 2 წელიწადში ამას მიყვება გამომცემლობის 80%. ასე რომ მე მიმაჩნია, შეიძლება ვცდები, მაგრამ ეს არის მიზანმიმართული ბრძოლა გამომცემლობებისა და წიგნის წინააღმდეგ საერთოდ. კეთილი. მადლობთ.